მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ტელესკოლაში ისტორიის გაკვეთილია. Ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მსოფლიოზე. Კერძოდ დღეს ვისაუბრებთ მსოფლიოში ცივი ომის დასაწყისზე. Ჩვენ წინა შეხვედრებზე ვსაუბრობდით მეორე მსოფლიო ომის გლობალურ შედეგებზე. Დღეს კონკრეტულად ვისაუბრებთ ორ სამყაროს შორის დაპირისპირებაზე, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში ცივი ომის სახელით შევიდა. Დავიწყოთ იქიდან, რომ 1945 წელს მეორე მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ საბჭოთა კავშირი ამ ომიდან გაცილებით უფრო მომგებიანი პოზიციებით გამოვიდა, ვიდრე ის ომის დასაწყისში იყო. Პირველ რიგში საბჭოთა კავშირი ევროპის სახელმწიფოების თვალში და უფრო სწორად ევროპაში მცხოვრები ხალხების თვალში და მთელი მსოფლიოსთვისაც იყო ქვეყანა, რომელმაც დაამარცხა ფაშისტური გერმანია და იხსნა სამყარო ჰიტლერის ბატონობისაგან. მეორე ის, რომ საბჭოთა კავშირმა კარგად გამოიყენა უპირატესობა მეორე ფრონტის გვიან გახსნისა და მთელი აღმოსავლეთი ევროპა გაათავისუფლა საკუთარი თავისგან, ან როგორც შემდგომში ინგლისელები ხუმრობდნენ ხოლმე, თავისუფლებისაგან გაათავისუფლა. Ერთ-ერთი კარიკატურა არსებობს ამ პერიოდის, სხედან მაგიდასთან სტალინი და მოლოტოვი და ეკითხება მოლოტოვი სტალინს, ვინ გავათავისუფლოთ შემდეგი თავისუფლებისაგან. ეს მიანიშნებდა იმაზე, რომ სტალინის გავლენის ზრდა პრინციპში თავისუფლების ხარისხის შემცირებას უფრო ნიშნავდა. Მაგრამ ევროპის ქვეყნებში მისი ავტორიტეტი ამით სრულიადაც არ მცირდებოდა. Და მეორე უპირატესობა ის იყო, რომ სტალინმა კარგად გამოიყენა შექმნილი უპირატესობა და შესაბამისად შექმნა სოციალისტური სისტემა. Ანუ ქვეყნები, რომლებიც გაათავისუფლა ფაშისტური გერმანიისაგან, პოლონეთი, ჩეხოსლოვაკია, უნგრეთი, რუმინეთი და ბულგარეთი, მოგვიანებით მის გავლენის სფეროში აღმოჩნდა ასევე ალბანეთი და ცოტა უფრო მოგვიანებით დასავლეთის უკიდურეს სახელმწიფოს გახლავთ გერმანია, ფაქტიურად აღმოჩნდა მისი უშუალო გავლენის ქვეშ. შესაბამისად, აი ამ ყველაფერმა სტალინს მისცა არაჩვეულებრივი უპირატესობა მოკავშირეებთან მიმართებაში და მან გადაწყვიტა, რომ ეს უპირატესობა რაც შეიძლებოდა სწრაფად გამოეყენებინა, განსაკუთრებით კი ის ცდილობდა დასავლეთისაკენ საკუთარი პოზიციების გამტკიცებისათვის ოკუპირებული გერმანიის ტერიტორია გამოეყენებინა. ჯერ კიდევ თეირანის კონფერენციაზე, მოგვიანებით კი იალტაზე და მერე პოსტამზეც საუბარი იყო იმაზე, რომ ომში და ომის დამთავრების შემდეგ გერმანიის დენაციფიკაცია, ანუ ნაციზმისაგან გათავისუფლება უნდა მომხდარიყო და ამ დენაციფიკაციის ერთ-ერთი მთავარი პირობა იყო ის, რომ ქვეყანა უნდა დაყოფილიყო საოკუპაციო ზონებად და გამარჯვებული სახელმწიფოები თავის თავზე ვალად იღებდნენ ამ ტერიტორიების გათავისუფლებას ფაშისტური აზროვნებისგან და მოგვიანებით ქვეყნი დენაციფიცირებული, ანუ თან ნაციზმისაგან თავისუფალი გერმანიის გამთლიანებას. თუმცა საბჭოთა კავშირი სხვანაირად ფიქრობდა, მაგრამ პროცესები შემდეგნაირად წარიმართა. 1945 წელს, როდესაც მოკავშირეებმა ოკუპირებული გერმანია საოკუპაციო ზონებად გაყვეს, თავიდან ის სამ საოკუპაციო ზონად გაიყო. ეს იყო საბჭოთა კავშირის აღმოსავლეთი მხარე, ხოლო დასავლეთის მხარე იყო დიდ ბრიტანეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის განაწილებული. მოგვიანებით დიდი ბრიტანეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების მოთხოვნით მესამე საოკუპაციო ზონაც გამოიყო დასავლეთში, რომელიც საფრანგეთს გადაეცა. ასევე სამ საოკუპაციო ზონად იყო თავიდან გაყოფილი თავად დედაქალაქი ბერლინიც, შემდგომში ისიც 4 საოკუპაციო ზონად გადაკეთდა, მაგრამ უხერხულობა ბერლინთან მიმართებაში იმაში მდგომარეობდა, რომ თავად ქალაქი ბერლინი მთლიანად საბჭოთა კავშირის მიერ ოკუპირებული აღმოსავლეთ გერმანიის ტერიტორიაზე მდებარეობდა. ასე რომ გერმანიის აღმოსავლეთ გერმანიის შუაგულში მდებარეობდა კიდევ დასავლეთ ბერლინი, რომელიც მოკავშირეების გავლენის ქვეშ იყო. და სწორედ ეს გერმანიასთან დაკავშირებული გაუგებრობები ხდება მოკავშირეებს შორის განხეთქილების დასაწყისი. თავისთავად ცხადია, ეს არ იყო ერთადერთი მიზეზი. გერმანია ფაქტიურად საბაბი გახდა მოკავშირეებსა და საბჭოთა კავშირს შორის დაპირისპირებისა, მაგრამ საბაბიც საკმაოდ წონიანი იყო იმდროინდელი პოლიტიკური გადასახედიდან.
Iski rom es ori mkhare ertmanets targa khani itanda ashkarat gamochnda Churchillis gamosvashi 1946 tsels Amerikis Sheshertebul Shtatebshi 5 marts Fultonshi Churchillma tavis sajaro gamosvashi akhsena ro shetsinidan samkhretit Evropaze chamoeshvar kinis pardar kinis pardis aghmosavletit aghmochnda Evropis didi natsili romoshit sabchota kavshiri ara khedebs aravis da dasavletis samqaro inglisurenovani kveqnebi unda ცდილობდნენ დაიცვან მსოფლიო ამ გავლენისაგან. Მოგვიანებით სტალინმა ჩერჩილს უპასუხა რასისმში დაძდობრალი და თქვა რომ აი ჩერჩილიო რასობრივ თეორიას ახლა ინგლისურენოვანი ერების უპირატესობის თეორიით ანაცვლებსო ანუ საბჭოთა კავშირი არ აღიარებდა რეალობას არადა რკინის ფარდა ამის შემდეგ გახდა ისეთი ფრთიანი გამოთქმა რომელიც უშუალოდ აღნიშნავდა კიდეც ორ politicur, jgup, șoris, da, piris, pirebas. Rachie Heboda, Titon Germania, Germania asta nu știe toba, orivem Hridan, așcara da ce nebda, ima srom, mukau șires, copil mukau șires, șoris, tanhmoba, ukweve harmi ich ceoda. Atasras, ormuc da excels, sapčota kau șirtan șeu tanhmeblat, mukau șirebma, Dima Britanetma da, America șirtebul maștatebma, Gaer Tianes, საკუთარი საოკუპაციო ზონები 1948 წელს ამ ორ საოკუპაციო ზონას მიემატა ფრანგული საოკუპაციო ზონაც და მოკავშირეებმა ამ საოკუპაციო ზონაში ერთიანი ფულის ერთეული შემოიღეს ფაქტიურად რაც უკვე ნიშნავდა სახელმწიფოებრიობისაკენ გარკვეული ნაბიჯების გადადგმას. Საბჭოთა კავშირმა აღნიშნული ღონისძიება ჩათვალა მოკავშირეებთან დადებული ხელშეკრულების უხეშ დარღვევად და გადაწყვიტა თავისი პროტესტი იმით გამოეხატა, რომ 1945 წლის 24 ივნის, ისე მაპატეთ 1948 წლის 24 ივნის დასავლეთ ბერლინისათვის შემოერტყა ალყა და აღარ მიეცა მოკავშირეებისთვის მასთან ურთიერთობის საშუალება. Ძალიან ცოტა ხანში ქალაქი გაუსაძლის გაჭირვებაში აღმოჩნდა. Stalin იმედი ქონდა რომ ბლოკადა შედეგს გამოიღებდა და დასავლეთ ბერლინის დაკავებას მოახერხებდა, მაგრამ ბერლინის მაშინდელმა მერმა ერნსტ რუტერმა ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო საჰაერო ფლოტის სარდალთან კლეისთან ურთიერთობით უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო, დაიწყეს დასავლეთ ბერლინის თვითფრინავების საშუალებით მომარაგება. Თავიდა რა თქმა უნდა ეს გარკვეულ პრობლემებთან იყო დაკავშირებული, მაგრამ თანდათანობით მოკავშირეებმა მოახერხეს, რომ გზა დასავლეთ გერმანიიდან დასავლეთ ბერლინამდე უხიფათო და შედეგიანი ყოფილიყო. Საბჭოთა კავშირი თავიდან ცდილობდა, რომ ყურადღება არ მიექცია ამისთვის, იმიტომ რომ სტალინი ფიქრობდა, რომ ეს გადაწყვეტილება არ იმუშავებდა. Ამიტომ მოკავშირეების თვითფრინავებს ცეცხლს საბჭოთა ჯარები არ უხსნიდნენ. Შედეგი სრულიად სტალინისათვის მოულოდნელი აღმოჩნდა. Სადღაც 1949 წლის გაზაფხულისათვის საერთო ტვირთბრუნვამ 8000 ტონა შეადგინა დღეში. Ფაქტიურად ეს ბერლინის, დასავლეთ ბერლინის დღიური მოთხოვნილებას ფარავდა. Შესაბამისად Berlinis blocadas azri da carguli khonda. Amitom 1949 წლის 11 მაის Stalinma Berlins blocada moxsna, ris shemdegats zalyan mokle khanshi mokavshireebma khalak Bonnshi gamoatskhades Germaniis Federatsiuli Respublikis shekhna. Კიდევ ერთხელ დაირღვა მოკავშირეებს შორის, ყოფილ მოკავშირეებს შორის დადებული ხელშეკრულება და სტალინმაც არ დაახანა. Ცოტა ხნის შემდეგ უკვე აღმოსავლეთ გერმანიაში საბჭოთა ხელისუფლებამ გამოაცხადა გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის შექმნა და უცებ 1949 წელს მოკავშირეებთან დაპირისპირების შედეგად ერთი ხალხი ერთი სახელმწიფო ორ ერთმანეთისგან დამოუკიდებელ სახელმწიფოდ გადაიქცა. Დასავლეთ გერმანიის დედაქალაქი გახდა ქალაქი ბონი, აღმოსავლეთ გერმანიის დედაქალაქად რჩებოდა ბერლინი. Ამ დაპირისპირებამ აშკარა გახადა დასავლეთის სახელმწიფოებისათვის, რომ საბჭოთა კავშირი არ შეეგუებოდა მოკავშირეების უპირატესობას და გააგრძელებდა საკუთარი პოლიტიკის განხორციელებას. Და საბჭოთა ექსპანსიისაგან თავის დასაცავად დასავლეთის სახელმწიფოებმა 1949 წლის 4 აპრილს ჩამოაყალიბეს
თავდაცვითი ორგანიზაცია, ჩრდილო ატლანტიკის სამხედრო კავშირი, ეგრეთ წოდებული ნატო, რის შემდეგაც პრინციპში გარკვეულად საბჭოთა კავშირიდან საბჭოთა კავშირის მომავალი აგრესიისაგან თავის დაცვის ყველაზე კარგ საშუალებად სწორედ ნატო წარმოადგენდა. Ყველაფერი ეს პოლიტიკაშიც გარკვეულ ხერხულობებს წარმოშობდა. 1946 წელს საბჭოთა კავშირში ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა ჯორჯ კენანმა სახელმწიფო დეპარტამენტს გაუგზავნა წერილი, რომელშიც ის ამტკიცებდა, რომ საბჭოთა კავშირი უხეშად არღვევს დადებულ ხელშეკრულებებს და აღმოსავლეთ ევროპაში სოვიეტიზაციის ძალიან ინტენსიური კურსი მიმდინარეობს. ეს მართლაც ასე იყო. საბჭოთა კავშირი ავიწროვებდა პოლიტიკური მკვლელობების ხარჯზე ან დაშინებების ხარჯზე, ფაქტიურად აღმოსავლეთში ყველა ოპოზიციურ ძალას ანადგურებდა, რომ განუსაზღვრელი ბატონობა ქონოდა პროსაბჭოურ კომუნისტურ პარტიებს აღმოსავლეთში. კენანის დოქტრინა გახმაურდა ცოტა ხანში, როდესაც ის კენანმა გაფართოვებული ვარიანტით ჟურნალ Foreign Affairs-ში გამოაქვეყნა, რის შემდეგაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჰარი ტრუმანი კონგრესის წინაშე წასდგა 1947 წელს და კონგრესს თხოვა 400 მილიონი იმისათვის, რომ საბჭოთა კავშირის უახლოესი მეზობელი გასაბჭოების საფრთხის ქვეშ მყოფი საბერძნეთი და თურქეთი დაეცვა საბჭოთა გავლენისაგან, რომ იქ არ მომხდარ, ანუ იქ ეკონომიკის სტაბილიზაციით პროსაბჭოური სამხედრო გადატრიალებები აღარ მოხდებოდა. კონგრესმა ტრუმანის გადაწყვეტილება დააკმაყოფილა, დაიწყო ეგრეთ წოდებული შეკავების დოქტრინა, ტრუმანის შეკავების დოქტრინა, ანუ საბჭოთა გავლენის შეკავების დასავლეთ ევროპაზე. ტრუმანის დოქტრინას უახლოეს მომავალში მოყვა 1947 წელსვე მოყვა სახელმწიფო მდივნის ჯორჯ მარშალის მიერ შეთავაზებული პროექტი, რომელსაც შემდგომში მარშალის გეგმა ერქვა. მარშალმა მოითხოვა ევროპის დასავლეთ ევროპის ქვეყნების ეკონომიკის სტაბილიზაციისათვის ამერიკას გამოეყო სუბსიდირება. საბოლოო შედეგებით სუბსიდირებამ დაახლოებით 16 მილიონიდან 17 მილიონამდე დოლარი შეადგინა და ის 1948 წლიდან 1952 წლამდე ფაქტიურად აღმოსავლეთ ევროპისაგან განსხვავებით დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ეკონომიკის სტაბილიზაციას მოხმარდა. მაგალითად, საფრანგეთის საზღვაო პორტების რეაბილიტაცია მოხდა, იტალიაში მოხდა საავტომობილო კონცერნი ფიატის აღდგენა და ევროპის ქვეყნების ეკონომიკა თანდათანობით სტაბილური გახდა და საბჭოთა გავლენა, ანუ მემარცხენე მოძრაობების გავლენა დასავლეთ ევროპის ქვეყნებში შემცირდა. თავიდან მარშალის გეგმის გავრცელება უნდოდათ აღმოსავლეთ ევროპაზეც, რაზეც საბჭოთა კავშირმა კატეგორიული უარი განაცხადა. ამ გეგმისათვის მიერთებაზე ფინეთმაც უარი განაცხადა, მიუხედავად იმისა, რომ ის არ შედიოდა საბჭოთა ბლოკში, ფინეთს საბჭოთა აგრესიის ზომაზე მეტად ეშინოდა. მაგრამ საბჭოთა კავშირმა გადაწყვიტა მარშალის გეგმის საპირისპიროდ აღმოსავლეთ ევროპაშიც შეექმნა რაღაცა მსგავსი ორგანიზაცია და 1949 წელს ეკონომიკური ურთიერთდახმარების საბჭო შექმნეს, რომელშიც გააერთიანა 8 ქვეყანა. მოგვიანებით დაემატა კიდევ აღმოსავლეთ ევროპის რამოდენიმე ქვეყანა. ნატომ 1942-1945 წელს თავის რიგებში მიიღო დასავლეთ ევროპის რამოდენიმე ქვეყანა. 42-ში მიიღო საბერძნეთი და თურქეთი, ხოლო 45-ში მიიღო გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა. საბჭოთა კავშირი მიხვდა, რომ ამ ნატოს გაფართოებისათვის რაღაც უნდა დაეპირისპირებინა, ამიტომ 1945 წელს მოსკოვში შეიქმნა სამხედრო პოლიტიკური ჯგუფი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისათვის, რომელსაც ვარშავის პაქტის სახელმწიფო ეწოდებოდა. ანუ სიმბოლურად ვარშავის ერქვა, მაგრამ თვითონ შტაბბინა ამ ორგანიზაციისა იმყოფებოდა მოსკოვში. ფაქტიურად 1945 წლისათვის უკვე იოსებ სტალინი ცოცხალი აღარ იყო, მაგრამ საზოგადოებას მემკვიდრეობა დაუტოვა ერთმანეთის მიმართ ანტაგონისტურად, ანუ დაპირისპირებულად განწყობილი სამყარო, რომელსაც ისტორიაში ბიპოლარული, ანუ ორპოლარული
რუსიანი სამყარო ეწოდება. Ერთ მხარეს იყო ამერიკის შეერთებული შტატები და მისი მოკავშირეები სამხედრო ბლოკი ნატოს სახით, ხოლო მეორე მხარეს იყო საბჭოთა კავშირი და მისი მოკავშირეები ვარშავის პაქტის სახით. ამიერიდან დედამიწაზე მიმდინარე ყველა პროცესები არა მარტო ევროპაში, არამედ მთელ მაშინდელ დედამიწაზე განიხილებოდა იმ კონტექსტში, ვინ ვის მხარეს იყო. Დაიწყო დაპირისპირება, რომელმაც მოიცვა მთელი დედამიწა და მოიცვა ადამიანთა არსებობის ყველა სფერო. Ასე დაიწყო ომი, რომელსაც ცივი ომი ეწოდებოდა. Ცივი ომი, რომელიც გაგრძელდა 1946 წლიდან 1991 წლამდე, ვიდრე საბჭოთა კავშირი არსებობდა. Ჩვენი შემდეგი შეხვედრა სწორედ ცივი ომის უფრო ინტენსიური გამოხატულების საკითხებს მიეძღვნება, ეგრეთ წოდებული ცივი ომის ცხელწერტილებს. Ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, კი მინდა რომ გთხოვოთ, იფიქროთ საკითხზე. Შეიძლებოდა თუ არა რომ თავიდან აეცილებინა საზოგადოებას ბიპოლარული სამყაროს შექმნა, ანუ ცივი ომის დასაწყისი, როდესაც დამთავრდა მეორე მსოფლიო ომი, და რა როლი შეიძლებოდა ამაში შეესრულებინა იმ დროს უკვე არსებულ საერთაშორისო ორგანიზაციებს. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან იყავით და მისმენდით. Იმედი მაქვს, კვლავ შევხვდებით აქ და ვისაუბრებთ ცივ ომზე ევროპაში და მთელ მსოფლიოში. Მადლობთ, მომავალ შეხვედრამდე.